განვაგრძოთ საუბრებს ქრისტიანულ ლიტერატურის ისტორიიდან. წინა საუბრებში ჩვენ ვეხებოდით მსმენელზე მახსოვრება საკითხს იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად უკავშირდება ადამიანის ბუნებას ენობრივი ფენომენი, სალაპარაკო ენა, სამეტყველო ენა. აღნიშნეთ, რომ სამეტყველო ენა, მატერიალურ გარსში გამოხატული ენა, არ არის ადამიანური ბუნებისთვის განუყოფელი, რომ ის შენაძენია ადამიანური ბუნებისთვის და რომ მხოლოდ ეს არ არის ის ნიშანი, რითაც ადამიანი განეყოფა ცხოველს. Რომ დებულება იმასთან დაკავშირებით თითქოს ენობრივი ფენომენის გაუქმების ჟამს ადამიანი ცხოველი ხდება, თუ ადამიანში ენობრივ ელემენტს გავაუქმებთ, ის ცხოველს უიგივდება, ეს დებულება ენათმეცნიერთა შორის მიღებული, არ გახლავთ მართებული ბიბლიური ეკლესიური სწავლებით და რამდენადაც ამ საკითხს შევეხეთ იმას, თუ რა უნდა განასხვავებდეს მას ადამიანს ცხოველისაგან, ვალდებული ვიყავით განგვეხილა ეკლესიური სწავლება ცხოველური და ადამიანური ბუნების შესახებ. რა არის ცხოველი, რა ბუნებისაა ის და რა ბუნებისაა ადამიანი. ამასთან დაკავშირებით მიუთითებდით, რომ სხეულებრივი ასპექტით დაცემულ მდგომარეობაში ადამიანი არსებითად ცხოველური ბუნებისაა, რომ სხეულებრივად ადამიანსა და ცხოველ შორის ამ მიწიერყოფაში არ არის სხვაობა, სხვაობა არის მათ მეორე ნაწილში, რომლის განმარტებისასაც ჩვენ ჯერჯერობით ვტოვებთ კვლავაც ბერძნულ სახელწოდებას ფსიხე, რომ ცხოველური ფსიხე და ადამიანური ფსიხე ერთი მეორისგან არსებითად განსხვავდება. ეს განსხვავება გულისხმობს იმას, რომ ცხოველური ფსიხე არის ორნაწილედი, შედგება გულისწყრომითი და გულისთქმითი ნაწილებისგან. ჩვენ ეს ტერმინები ადრე განვიხილეთ და კვლავ აღარ განმარტავთ. ორივე მათგანი გახლავთ ემოციური ნაწილები, მთლიანად ემოციურობის, გრძნობადობის გამოხატულება და ამიტომაა, რომ ცხოველისანმი წმინდა გრიგოლ ნოსელი ამბობს, რომ ის არის ყოვლადი გრძნობა, ესე იგი მხოლოდ გრძნობადობა, მაშინ როცა ადამიანს გარდა ამური ნაწილისა, ესე გარდა ემოციური ნაწილებისა, გულისხრომითი და გულისთქმითი ნაწილებისა, აქვს მოაზროვნეობითი ნაწილი, რომელსაც ეწოდება პნევმა, პნევმური ნაწილი, იგივე გონითი ნაწილი, რითაც აი სწორედ ამ ნაწილით ადამიანი მარადიულად განესხვავება, მარადიულად ემიჯნება ცხოველს და ეს გახლავთ ის ნაწილი, რითაც ადამიანი ადამიანია, რაც შეიცავს აზროვნებისა და თავისუფალი ნების თვისებებს და ამ ნაწილითვე ადამიანის ყველა სხვა ნაწილი, რითაც ის ამ შემთხვევაში თანმხვედრია ცხოველთან, ყველა სხვა ნაწილიც უკვე განსაკუთრებულ ღირსებას იძენს, ცხოველყოფილი ხდება ამ ნაწილისგან და ეს ნაწილი სხვა ნაწილებსაც გარკვეული გაგებით უკვდავებას უნარჩუნებს. თუმცა ამას ჩვენ მოგვიანებით დავაკონკრეტებთ. ჩვენი წინა საუბარი შეჩერდა იმაზე, რომ პნევმა, ადამიანის ფსიქის შემადგენელი ყველაზე ღირსეული ნაწილი, მართლაც იმდენად ღირსეულია, იმდენად მნიშვნელოვანია და მართლაც ამით ფასობს ადამიანი, რომ ეკლესიის მამათა ნაწილი ამ პნევმას, პნევმურ თვისებას ადამიანის ფსიქეში ზოგჯერ ცალკე გამოჰყობს, როდესაც ადამიანის ბუნებაზე მსჯელობს და შესაბამისად ადამიანს ღირსებითი თვალსაზრისით, ამას ხაზს უსვამთ, არა ბუნებითი, არამედ ღირსებითი თვალსაზრისით ადამიანს სამნაწილედად წარმოაჩენს. ბუნებითად კვლავ აღნიშნავთ, ადამიანი გახლავთ ორ არსებოვანი, ორ ბუნებოვანი: სხეულებრივი და სულიერი ბუნება, ანუ სხეულებრივი და ფსიქიკური ბუნება, ფსიქე და სხეული. ესაა ბუნებითად ადამიანის დახასიათება ყველა ეკლესიის მამის მიერ და ამ მხრივ, ამ მთის შეხედვით ადამიანი თითქოს უიგივდება ცხოველს, იმიტომ ცხოველსაც აქვს ფსიქე და სხეული, მაგრამ მათ შორის სხვაობის ხაზგასასმელად, სწორედ ღირსებითი ნიშნით, ეკლესიის მამები ადამიანური ფსიქესგან ზოგჯერ აზროვნებითი, ესე იგი მსჯელობის ფორმით, რა თქმა უნდა, ცალკე გამოყოფენ ღირსების ნიშნით, ხოლო ანუ აქსიოლოგიურად ცალკე გამოყოფენ მის ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილს, პნევმურ ნაწილს, და ამ შემთხვევაში წარმოჩნდება ადამიანის სამნაწილედად. ასე რომ ერთი და იგივე ეკლესიის მამა ზოგადად საუბრობს რა ადამიანზე, გვასწავლის, რომ ადამიანი ბუნებითად, არსებითად, არსობრივად არის ორნაწილედი, ორბუნებოვანი, რომ ის შედგება ფსიქესგან ერთი მხრივ და მეორე მხრივ სხეულისგან, მაგრამ ღირსებითად, ანუ აქსიოლოგიურად ადამიანის ფსიქესგან ცალკე გამოიყოფა მისი პნევმა, რომელიც კვლავ აღნიშნავთ ბუნებითად ფსიქეს ნაწილია, მაგრამ ღირსებითად იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ეკლესიის მამები მას ცალკე გამოყოფენ, როგორც ცხოველურ ფსიქეში არ შემავალი, რაც არა აქვს ცხოველს, აი ეს პნევმა, და ასეთ შემთხვევაში ცალკე გამოყოფილი პნევმა ადამიანს ღირსებითი ნიშნით სამნაწილედაც წარმოაჩენს, რომ ადამიანს აქვს პნევმა, პნევმის გარეშე აქვს კიდევ ფსიქე, იმიტომ ფსიქეში მარტო პნევმა არ არის, როგორც აღნიშნეთ, არის კიდევ ორი ნაწილი, ამ ორი ნაწილითაა უკვე დარჩენილი ადამიანის ფსიქე, თუ პნევმას ღირსებითად ცალკე გამოყოფთ მისგან, და მესამე სხეულებრივი ნაწილი.
ახლა ჩვენ ამ მომენტებზე ყურადღებას ვამახვილებთ იმიტომ, რომ შევეხოთ კიდევ ერთ ბუნდოვანებას. კარგახანია დამკვიდრებული აზრი იმის შესახებ და მე-20 საუკუნის დასაწყისში ეს მრავალგზის გამოითქვა, რომ ქართული ენა ადამიანის ბუნების გამოთქმასთან დაკავშირებით ნაკლებ ტერმინოლოგიურია, რომ ტერმინოლოგია ქართულ ენოვანი ვერ არის საკმარისი, რომ სრულად დაიტიოს ადამიანური ბუნება. აქ კერძოდ მხედველობაშია მიღებული ის გარემოება, რომ თუნდაც მაგალითად რუსულ ენაში არსებობს მკვეთრად დაკანონებული ორი ტერმინი: დუხ, დუშა. ისე როგორც იგივე ვითარება ბერძნულში, უფრო ზუსტად პირველ არის სწორედ ბერძნული გახლავთ ფსიხე, პნევმა, იგივე გახლავთ ლათინურშიც ანიმა და სპირიტუს, და ეს შენარჩუნებულია ევროპულ ენებშიც, რომლებიც ამ შემთხვევაში ეყრდნობიან ლათინურ ენას. ფრანგულში ეს ლამ, ეს სული გახლავთ, ხოლო აი სპირიტუსის მნიშვნელობით არის სწორედ სპირიტ. იგივეა ინგლისურში, ეს სპირიტ შენარჩუნებულია და სულის მნიშვნელობით გვაქვს soul, ანუ ფსიხეს მნიშვნელობით. ესე იგი, აი ამგვარი ორ ტერმინობა სულიერ ნაწილთან დაკავშირებით ყველა ენაში სახეზია. მაგრამ ქართულშიც ერთი მხრივ თითქოს ეს სახეზია, რომ ჩვენ გვაქვს სული და სამშვინველი. მაგრამ რამდენადაც სამშვინველი ვერ სარგებლობს გავრცელებულობით, თითქოს ყოველ შემთხვევაში აშკარად ნაკლებ გამოყენებადია ქართულ ენაში, ვიდრე მაგალითად თუნდაც რუსული დუშა, რომელსაც ანდა ბერძნული ფსიხე, რომელსაც გაცილებით ფართო გამფენადობა აქვს ხმარებისა. ქართული სამშვინველი ხორდოდ გარკვეულ შემთხვევებში ხვდება ჩვენ ტექსტებში, ძველ ტექსტებში ძალიან იშვიათად დაფიქსირებულია, მაგრამ ძალიან იშვიათად, და რა თქმა უნდა სიტყვათ ხმარებაში ის ჩვეულებრივ არ გამოიყენება. მაშინ როცა დუშა და ბერძნული ფსიხე და ანიმა ლათინური, ესა ყოველწამს მოხმარებადი ლექსიკური ერთეულები. შესაბამისად ამისა ქართულ ენაში ფსიხეც და პნევმაც უმრავალ წილესად გადმოიცემა როგორც პნევმა. ესა ქართულ გადმოიცემა როგორც სული. ესე იგი ბერძნული ფსიხეც და პნევმაც ქართულად ჩვეულებრივ გადმოდის როგორც სული. ისევე როგორც რუსული დუშა და დუხ, უმრავლეს შემთხვევაში ქართულად გადმოიცემა ასევე როგორც სული. და ეს მხარე თუ ყოფით მეტყოლებაში მეტნაკლებად დასაშვებია და დიდ აღრევას არ იწვევს, თეოლოგიურ ფილოსოფიურ მსჯელობაში თითქოს ასე ითვლება, ამას მნიშვნელოვანი აღრევა შემოაქვს, რამდენადაც სხვა არის დუხ და სხვა არის დუშა. რა შეიძლება ამასთან დაკავშირებით ითქვას? უნდა აღნიშნოთ, რომ მიუხედავად გარკვეული სიმართლის მარცვლისა, კერძოდ სიმართლის მარცვალი ამ შემთხვევაში იმას შემდგომარეობს, რომ ქართული სამშვინველი მართლაც არ არის იდენტური ტერმინი რუსული დუშასი და ბერძნული ფსიხესი, მაინც ტერმინოლოგიურ აღრევას ჩვენ საკუთრივ საღვთისმეტყველო მსჯელობებში, ვერც ძველ ქართულ ტექსტებში და ამის საფუძველზე დღესაც ასე უნდა იყოს, ვერც უფრო მოგვიანო ეპოქის, კერძოდ შუა საუკუნეების საღვთისმეტყველო განმარტებებში, რა თქმა უნდა ვერ ხვდებით. და რატომ? როდესაც ადამიანის ორ ნაწილედობაზეა მსჯელობა, ორ ბუნებოვნებაზეა მსჯელობა, რომ ადამიანი არსობრივი ნიშნით ორბუნებოვანია, რომ ის შეიცავს ფსიხეს და სხეულს, ასეთ შემთხვევაში ბერძნული ფსიხე ქართულად ყოველთვის ითარგმნება როგორც სული. ესე იგი, ადამიანი არის, ვამბობთ ქართულ ენაზე ასე ითქმის, არსობრივად ორი ბუნებისა: სული და სხეული. და ამ შემთხვევაში ქართული სული იდენტურია ბერძნული ტერმინისა ფსიხე. მაგრამ როდესაც ვამბობთ, რომ ადამიანური ფსიხე შინაგანად სამნაწილედია და პნევმა ცალკე გამოიყოფა, ადამიანური ფსიხე დარჩენილი პნევმის გარეშე მხოლოდ ორ ნაწილს შეიცავს. ესა გულისხმითი და გულისხმითი ნაწილი. კვლავ აღნიშნავთ, რომ ადამიანური ფსიხე ცხოველური ფსიხესგან განსხვავებით არის სამნაწილედი. თუ ცხოველურ ფსიხეში ორი ნაწილია მხოლოდ, გულისხმითი და გულისხმითი ნაწილი, ადამიანურ ფსიხეში არის სამი ნაწილი: გულისხმითი, გულისხმითი და გონითი ნაწილი. როცა ამ გონით, ანუ პნევმურ ნაწილს ჩვენ ცალკე გამოვყოფთ, რა თქმა უნდა ადამიანურ ფსიხეში რჩება მხოლოდ ორი ნაწილი. ესა გულისხმითი და გულისხმითი ნაწილი. ასეთ შემთხვევაში ადამიანური ფსიხე და თვითონ ტერმინი ფსიხე ქართულად ითარგმნება უკვე არა როგორც სული, არამედ როგორც სამშვინველი. აი ასეთი ფსიხეა სამშვინველი. პნევმა მოკლებული ფსიხე გახლავთ სამშვინველი. და ამ შემთხვევაში უკვე პნევმა ითარგმნება ქართულად სულად. აი ეს ტერმინოლოგიური გარკვეულობაა ძველ ქართულში. ფსიხე მხოლოდ იმ შემთხვევაში ითარგმნება ქართულად სულად, როდესაც ეს ფსიხე პნევმასაც თავისთავში გულისხმობს. როდესაც ადამიანის სამნაწილედ ფსიხეზია ლაპარაკი და ეს პნევმა ამ ფსიხესგან თუნდაც მსჯელობის ფორმით ცალკე გამოყოფილი არ გახლავთ. აი ასეთი ფსიქია ის ფსიქე, რომელიც ქართულად სულად ითარგმნება. მაგრამ თუ მოხდება ისე, როგორც ვიგოთქვით, რომ მსჯელობაში
დამჯილობის გამართლება ისა რომ ეგლესიის მამებს სურთ მკვეთრად გაუსვან ხაზი ადამიანის განსხვავება ცხოველისგან, რომ მართალია ადამიანის სულიერ ნაწილსაც ფსიხე ეწოდება და ცხოველის სულიერ ნაწილსაც ფსიხე, მაგრამ განსხვავება არის არსებით, იმიტომ რომ ადამიანის ფსიხეში შედის პნევმური ნაწილი, რაც არა აქვს ცხოველს. აი ამ პნევმაზე ყურადღების გამახვილებისას, როცა ეგლესიის მამები მას ღირსების ნიშნით ცალკე გამოყოფენ, მაშინ სწორედ ეს პნევმა ითარგმნება ქართულად სულად, ხოლო ამ პნევმის გარეშე დარჩენილი ფსიხე ითარგმნება სამშვენიველად. კიდევ ერთხელ დასკვნის სახით აღვნიშნავ, როდესაც ადამიანის არსობრივ მდგომარეობაზეა საუბარი, ეკლესია გვასწავლის, ის შედგება ორი ნაწილისგან, ფსიხესგან და სხეულისგან. ეს ფსიხე შინაგანად სამნაწილიანი ადამიანის ფსიხე და პნევმას ამ შემთხვევაში თავის თავში შეიცავს, იმიტომ რომ ბუნებითად პნევმა შედის ფსიხეში. ბუნებითი გაგებით მოხმარებული ფსიხე, გამოყენებული ეკლესიის მამათაგან, ქართულად ითარგმნება სულად, ანუ ფსიხე, რომელიც პნევმას თავის თავში გულისხმობს. მაგრამ როცა ადამიანის ბუნებას ღირსებითი ნიშნით განიხილავენ ეკლესიის მამები და ღირსებითი ნიშნით, ანუ აქსიოლოგიურად პნევმას პირობითად გამოჰყოფენ ცალკე მისი ფსიხესგან, ასეთ შემთხვევაში სწორედ ეს ცალკე გამოყოფილი პნევმა ითარგმნება ქართულად სულად, ხოლო პნევმის გარეშე დარჩენილი ფსიხე ითარგმნება სამშვენიველად. აი ამგვარი დაკონკრეტებაა ქართულად, რომ პნევმა შემცველი ფსიხე ქართულად ყოველთვის სულად ითარგმნება და ტერმინი ფსიხე ასეთ შემთხვევაში უდრის ქართულ სულს, მაგრამ პნევმის გარეშე დარჩენილი ფსიხე არის ის, რასაც ქართულად სამშვენიველი ეწოდება და ასეთ შემთხვევაში საკუთრივ პნევმა ითარგმნება ქართულად სულად. სხვაგვარად ჩვენ შეგვიძლია ითქვათ, რომ ფსიხეს სულობას ანიჭებს სწორედ პნევმა და ამიტომაა, რომ თუ ფსიხეში პნევმაც შედის, ეს ფსიხე ქართულად უკვე სულად ითარგმნება, თუ ფსიხეში პნევმა არ შედის, ის ქართულად სამშვენიველად ითარგმნება. ხოლო ის პნევმა, რომელიც სულობას ანიჭებდა ფსიხეს, ცალკე გამოყოფილი უკვე თვითონ ითარგმნება, რა თქმა უნდა, ქართულად სულად. ამიტომ პირდაპირი გაგებით, საღვთისმეტყველო გაგებით, ცხოველებს აქვთ არა სული, არამედ სამშვენიველი, იმიტომ მათ პნევმა საერთოდ არ აქვთ, მათი ფსიხე არ შეიცავს პნევმას. ამიტომ პირობითად, რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას, რომ ცხოველებსაც აქვთ სული და ასეთი პირობითობით ზოგიერთი მცენარეზეც კი ამბობს, თითქოს სული აქვს, მაგრამ საღვთისმეტყველო სწავლებით, პირდაპირი მნიშვნელობით და ამ მნიშვნელობებს ჩვენ აღარ განმარტავთ, რამდენიმე გზის განმარტეთ, ცხოველური ფსიხე არის ის, რაც ქართულად სამშვენიველად უნდა ითქვას, ხოლო ადამიანური ფსიხე არის ის, რაც ქართულად სულად უნდა ითქვას. მაგრამ თუ ამ ადამიანური ფსიხესგან ჩვენ მსჯელობის ჟამს ცალკე გამოყოფთ მის პნევმურ ნაწილს, ასეთ შემთხვევაში ადამიანური ფსიხე უკვე ქართულად სამშვენიველად უნდა ითქვას, ხოლო ცალკე გამოყოფილი პნევმა უნდა ითქვას ქართულად სულად. აი ამგვარი ტერმინოლოგიური გარკვეულობაა და ჩვენ ვნახულობთ, რომ ქართულ საღვთისმეტყველო ტექსტებში, ეს გაგება, ეს ტერმინოლოგიური ცნობიერება არასოდეს არ ირღვევა. ასე რომ ამ მხრივ ჩვენ არავითარი ხარვეზი ძველ ქართულ ტერმინოლოგიაში არ გვაქვს. აი ამ ტერმინოლოგიურ დაზუსტებას ფიქრობთ ის მცირედი სიგეთე მაინც ახდა, რომ უფრო დეტალურად წარმოჩნდა ეკლესიური სწავლება ადამიანური ბუნების შესახებ და ჩვენი აზრით ზედმიწევნით გამოიკვეთა ის მხარე, რაც მარადიულად განასხვავებს ადამიანსა და ცხოველს, რომ ბიბლიურ ეკლესიური სწავლებით ადამიანი მარადიულად განსხვავდება ცხოველისგან არა თავისი სალაპარაკო ენით, არამედ თავისი გონითი ნაწილით, თავი მის ფსიხეში შემავალი პნევმური ნაწილით, რაც იგივე სულიერი ნაწილია, იგივე მოაზროვნეობითი ნაწილია, იგივე ნებელობითი ნაწილია. აი ეს ნაწილი გახლავთ, ეს პნევმური ნაწილი, სულიერი მოაზროვნეობითი ნებელობითი თვისებების შემცველი. ხოლო ამ მოაზროვნეობითობის ერთ-ერთი გამოხატულება გახლავთ სალაპარაკო ენა. ეს არ არის ერთადერთი და ამავე დროს არ არის მარადიული. ეს არის გარკვეულ მდგომარეობაში აუცილებლობის გამო შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე საშუალება აზროვნებითობის გამოვლენისა. ეს იყო მართლაც აუცილებლობა, რომ მატერიალურ მდგომარეობაში, მატერიალურ სხეულში მყოფი ადამიანები ჯერ ერთიმეორეს დაკავშირებდნენ, ეს პირველ რიგში, და შემდეგ ამ კავშირ ურთიერთობის საფუძველზე საზოგადოება შეექმნათ. აქედან გამომდინარე, მიწიერ ცხოვრებაში საზოგადოების შექმნის საფუძველი, რა თქმა უნდა, სალაპარაკო ენა და ამ მიწიერ მდგომარეობაში სალაპარაკო ენა ჭეშმარიტად წარმოჩნდება ადამიანის განმასხვავებელ ნიშნად ცხოველისგან. მაგრამ ბუნებითი აზრით, ბუნებითი გაგებით, რამდენადაც ეს სალაპარაკო ენა, სამეტყველო ენა მხოლოდ ერთ-ერთი ლოკალური გამოვლინებაა ადამიანის ყოფისა, ადამიანის რაობისა და მას თავისი გაუქმების ზღვარიცა აქვს, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სალაპარაკო ენა არ არის განუყოფელი ადამიანისგან, რომ ის შენაძენია და შენაძენია მხოლოდ მიწიერ სამყაროში. აი ამ მომენტში ჩვენ მივდივართ უკვე
იმ მნიშვნელობას საკითხამდე, რაც უკავშირდება აუცილებლობას იმის გარკვევისას, თუ როდის შეიძლება ადამიანი სალაპარაკო ენას. როდის ხდება სალაპარაკო ენა, სამეტყველო ენა, ენობრივი ფენომენი თავისი გრამატიკული კანონზომიერების გაგებით ადამიანისთვის, ადამიანური ბუნებისთვის შენაძენი. Როგორც აღვნიშნეთ, ის ყოველთვის ადამიანურ ბუნებას არ ქონია, არც ყოველთვის ექნება. Როდის არ ექნება ეს ნაწილობრივ უკვე აღვნიშნეთ, ამას კვლავაც დაუბრუნდებით. მიწიერი ცხოვრების დასრულების შემდეგ ადამიანს ეს ელემენტი მთლიანად ამოეძირკვება, მას არავითარი სალაპარაკო ენა არ გაჰყვება საიქიოში, არ ექნება მეორედ მოსვლისას, მეორედ მოსვლის შემდეგ, არც ჯოჯოხეთში, არც ამოთხეში. ეს შემდგომ დროინდელი ვითარება. ამ მომენტ ჩვენ რამდენიმე სიტყვით კვლავაც დაუბრუნდებით შემდეგში, მაგრამ მთავარი და ძირითადი გახლავთ გარკვევა იმისა, როდის შეიძინა მან ეს ელემენტი. Როდის შეიძინა სალაპარაკო ენა, როგორი შეიძლებოდა ეს სალაპარაკო ენა თავდაპირველად ყოფილიყო და რამ განაპირობა მისი ამგვარი გავრცობადობა და სხვადასხვაობა. ვიდრე ამ საკითხს შევეხებოდეთ, ჩვენ ამ ბოლო თქმულ სიტყვებს ორიოდე წუთით ყურადღებას დავუთმობთ. ყველასთვის თვალსაჩინოა, რომ კაცობრივი ენა არის უაღრესად დანაწილებული, აურაცხელი სხვადასხვაობითა და ნაირგვარობით დატვირთული, ურთიერთ განსხვავებული, სრულიად სხვადასხვა სისტემები, ზოგჯერ მონათესავე სისტემები, მაგრამ აურაცხელი ენის არსებობა ადასტურებს, რომ ესა დიდი მრავალფეროვნება. რატომ უსვამთ ამას ხაზს? ამას ხაზს უსვამთ იმიტომ, რომ სალაპარაკო ენა მართლაც რომ ადამიანის ბუნების განუყოფელი ნაწილი ყოფილიყო, მისი ბუნებითი თვისება რომ ყოფილიყო, მაშინ ასეთი სხვადასხვაობა სახეზე არ იქნებოდა. ადამიანური ბუნება ერთი და იგივეა და ადამიანური ბუნების თვისება ყველგან ერთი და იგივეა. ინგლისელი იქნება, აფრიკელი თუ ქართველი ადამიანი, მათ ერთი და იგივე თვისება აქვთ შიმშილისა, ერთი და იგივე თვისება აქვთ წყურვილისა, დაღლისა, მოაზროვნეობისა, თავისუფალინებისა და სხვადასხვა, რაც ბუნებითი თვისებებია და ყოვლად შეუძლებელია ითქვას, რომ მაგალითად აფრიკელს სხვანაირი თვისება აქვს შიმშილისა და დაუშვათ ევროპელს სხვანაირი, ანდა წყურვილისა და ანდა სხვა, რაც უკვე აღნიშნეთ, რაც ადამიანურ ბუნებას შეადგენს. მაგრამ იმიტომ რომ ყველა ეს გახლავთ ამ დაცემულ მდგომარეობაში მყოფი ადამიანური ბუნების მართლაც ბუნებითი თვისებები. მაგრამ თვით ამ დაცემულ მდგომარეობაშიც რომ სალაპარაკო ენა ადამიანის ბუნების ბუნებითი თვისება არაა და მხოლოდ გამოხატულებითი თვისება, ფორმაა მხოლოდ მისი, ამას ეს მრავალფეროვნებაც ადასტურებს. ის რაც მრავალფეროვანი არ შეიძლება ერთი და იმავე ბუნების ბუნებითი თვისება იყოს. მაშინ ეს ბუნება შესაძლოა ადამიანის ბუნებაც ისევე მრავალფეროვანი უნდა იყოს, როგორც ენობრივი ფენომენია, როგორც სალაპარაკო ენა, თუ ენა ბუნებითია. თუ ენა ბუნებითი თვისება, სალაპარაკო ენა თუ ბუნებითი თვისება. ჩვენ სხვა მხრივაც აღნიშნავდით, რომ ამ ყოფაში არსებული კატეგორია ადამიანებისა, რომლებიც ვერ მეტყველებენ სალაპარაკო ენით, კერძოდ მუნჯებს გულისხმობთ, კლავღაც ხაზგასმა იმას, რომ არათუ საზოგადოდ, არათუ საერთოდ, არამედ თვით ამ ლოკალურ მდგომარეობაშიც, ამ დაცემულ მიწიერ ყოფაშიც ადამიანისთვის სალაპარაკო ენა არ გახლავთ მისი ბუნებისთვის განუყოფელი. რომ აქაც ის მხოლოდ და მხოლოდ გარეგნული ფორმა და ამის გარეშეც ამ ყოფაში შეიძლება ადამიანი არსებობდეს და ადამიანი იყოს. ესეც კიდევ ერთი დადასტურებაა იმისა, თუ რა განმარტება შეიძლება მიეცეს სალაპარაკო ენას, გრამატიკულ ენას, რომ ის მხოლოდ ერთ-ერთი ფორმა, ერთ-ერთი პირდაპირ ასე შეიძლება ითქვას, ერთ-ერთი ნაყოფია ადამიანის მოაზროვნეობითი მოღვაწეობისა, რომ ის ადამიანისგან შექმნილია. ჩვენ ამ დასკვნამდე მივდივართ. რა თქმა უნდა, ყოველგვარი ქმნილება, რაც ადამიანისგან გამომდინარეობს, ღვთისნებას გულისხმობს, საღვთო წარმართულობას გულისხმობს, ღვთივგამსჭვალულობას და ღვთისმიმადლებულობას გულისხმობს, მაგრამ უშუალოდ შექმნილი ადამიანური ენისა თვითონ ადამიანია. ჩვენ მივდივართ ამ უეჭველ დასკვნამდე და ეს დასკვნა შეიძლება ძალიან განსხვავებული იყოს მრავალი ლინგვისტის შეხედულებისგან, იმასთან დაკავშირებით, რომ ბოლოდროინდელი ლინგვისტებისგან, რომ ენა ადამიანისგან შექმნილია, რაც რომ ის ღვთისგან მიეცა ადამიანებს გულისხმობთ მატერიალურ ენას, მაგრამ ეს ასე არ გახლავთ. აი ეს რომ ასე ყოფილიყო, ასეთი უაღრესი მრავალფეროვნება ენას არ ექნებოდა, ჩვენ ასე შეგვიძლია ვთქვათ, ღვთისნებით, ღვთის შთაგონებით ადამიანი თავისი ისტორიის მანძილზე თანდათანობით აყალიბებს და ქმნის ენას, რომ ეს ენა არ არის ერთიანი მოცემულობა, რომელიც ადამიანს ებოძა საჩუქრად და შემდეგ ადამიანმა ის გამოიყენა თავის მიწიერ ცხოვრებაში. თუმცა ეს საკითხი თანდათანობით ფიქრობ უფრო გამოიკვეთება კიდევ და ამოეჭვილ დასკვნამდე ჩვენ კვლავაც სხვა არგუმენტებით მივალთ, მაგრამ ამჯერად დროებით შევწყვეტ საუბარს. გმადლობთ ყურადღებისათვის.